ჩემი გზა მართლმადიდებლობისკენ რეალურად დოსტოევსკით დაიწყო. მე ვნახე კიდევ ერთი ვიდეო ქართულ წმინდანზე, მამა გაბრიელზე. მე სკოლაში ბევრ პროტესტანტთან ერთად ვსწავლობდა, ვხედავ, როგორია მათი ეკლესიური ცხოვრება, მსახურებები კონცერტებს გავს. ახალგაზრდები პასუხებს ეძებენ, როცა სწორ ადგილებში იწყებ ძიებას, საბოლოოდ მართლმადიდებლობას გადააწყდები. ცა მიწაზე. ასე აღწერდნენ წმინდა მამები საღმრთო ლიტურგიას. როდესაც წირვა აღესრულება, ტაძარი სავსეა ანგელოზებით. ამბობდა წმინდა იოანე ოქროპირი. ეს ღვთისმსახურება ამაღლების ტაძარში ტარდება და მას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი შიო მესამე აღავლენს. ქართველ მრევლთან ერთად მას ამერიკელი მართლმადიდებელი ახალგაზრდების ჯგუფიც ესწრება. მეუფე შიოსთან ერთად კი ლიტურგიაში მეუფე გერასიმე მონაწილეობს. ფორტ უორზის და ამერიკის მართლმადიდებლური ეკლესიის ეპისკოპოსი. მეუფე გერასიმესთვის ეს საქართველოში უკვე მე-10 ვიზიტია. პირველად ის 90-იან წლებში ჩამოვიდა. მაშინ, როდესაც ჩვენს ქვეყანაში სრულიად ახალი რეალობა იქმნებოდა. ახლა კი სურს, რომ ამერიკელმა მართლმადიდებელმა ახალგაზრდებმაც ის სულიერი გამოცდილება მიიღონ, რომელიც თავად საქართველოში აღმოაჩინა. სურს რომ ჩვენი ჯგუფის წევრებმა ის გამოცდილება მიიღონ, რაც მე პირველად საქართველოში სტუმრობისას მრავალი წლის წინ მივიღე. უპირველეს ყოვლისა ერთ-ერთი პირველი რამ, რაც საქართველოში ჩამოსვლისას მოხდა, იყო უწმიდესთან შეხვედრა. მან მიგვიღო, სიყვარული ჩაგვიხუტა. შემდეგ კი მისი ლოცვა-კურთხევით მოვიარეთ საქართველოს სხვადასხვა მხარე. მამა გაბრიელის ხილვამ, საეკლესიო გალობის მოსმენამ, ღამისთევის მსახურებებზე დასწრებამ. სრულიად შეცვალა ჩემი ცხოვრება. ყველა ეს საოცარი გამოცდილება ღრმად შეეხო ჩემს გულს. და თუ რაიმე ფორმით შევძლებ, რომ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ამ კვირაში საქართველოში ჩვენთან ერთად არიან, ის მაინც განვაცდევინო, რაც მე განვიცადე, უზომოდ ბედნიერი ვიქნები. მეუფე გერასიმესთვის საქართველო ოდესღაც პირადი სულიერი გარდატეხის ადგილიც კი გახდა. და დღეს იმავე გზას ამერიკელი ახალგაზრდები გადიან. მათი ისტორიები ერთმანეთისგან განსხვავებულია და ბევრისთვის მართლმადიდებლობამდე მისვლა სრულიად მოულოდნელად დაიწყო. მე მართლმადიდებლობა YouTube-ზე აღმოვაჩინე. ვუყურე ვიდეოს წმინდა იაკობ ბევიელზე, საბერძნეთიდან. და შემდეგ უბრალოდ ინტერესის გამო უფრო მეტის გაგება დავიწყე მართლმადიდებლობის შესახებ. მე ვნახე კიდევ ერთი ვიდეო ქართულ წმინდანზე, მამა გაბრიელზე. და სწორედ მისი ცხოვრების გაგების შემდეგ შემიყვარდა ეს სარწმუნოება. გასული წლის სექტემბერში ეკლესიაში მივედი და მართლმადიდებელი გავხდი. ჩემს მფარველ წმინდანად კი წმინდა გაბრიელი ავირჩიე. ამიტომაც მქვია გაბრიელა. ჩემი გზა მართლმადიდებლობისკენ რეალურად დოსტოევსკით დაიწყო. როდესაც სკოლაში მსოფლიო ლიტერატურის გაკვეთილზე მისი დანაშაული და სასჯელი წავიკითხე, იქ ქრისტიანული სარწმუნოების სრულიად განსხვავებული სახე დავინახე. ისეთი, რომელსაც აქამდე არასდროს შევხვედრი ვარ სეკულარულ პროტესტანტულ გარემოში. მაშინ პირველად გამიჩნდა კითხვა, სად არის ეს რწმენა, რომელიც აქამდე არასდროს მინახავს, როგორ მივაღწიო მას. დავიწყე სიარული წმინდა ალექსანდრე ნეველის საკათედრო ტაძარში, პიტსბურგში, პენსილვანიის შტატში. ეს თითქოს ერთგვარი სულიერი დადასტურება იყო იმისი, რასაც ვგრძნობდი. იმ პირველივე მსახურების დროს მივხვდი, რომ სახლში დავბრუნდი. მე სკოლაში ბევრ პროტესტანტთან ერთად ვსწავლობდა, ვხედავ, როგორია მათი ეკლესიური ცხოვრება, მსახურებები კონცერტებს გავს, გასართობ ღონისძიებებს. ამიტომ ბევრს უჩნდება სურვილი დაუბრუნდეს პირვანდელ ეკლესიას და სწორედ ამ დროს პოულობენ ისინი მართლმადიდებლობას. მეუფე გერასიმე ამბობს, რომ მსგავს სულიერ ძიებას თანამედროვე ამერიკაში სულ უფრო მეტი ახალგაზრდა იწყებს. მართლმადიდებლობა ამერიკის შეერთებულ შტატებში დღეს თვალსაჩინო ზრდას განიცდის. განსაკუთრებით დიდია ახალ მოქცეულთა რაოდენობა. ბევრი სამრევლო, განსაკუთრებით ქვეყნის სამხრეთსა და დასავლეთში. ტაძრებში დამსწრეთა რაოდენობა და მათი მნიშვნელოვანი ზრდა, რომელიც განსაკუთრებით 2020 წლის შემდეგ იგრძნობა. ვფიქრობ, ჩვენი თაობა გრძნობს, რომ გარკვეულწილად საზოგადოებამ მას უღალატა სეკულარიზმით, იმ დაპირებებით, რომ თითქოს უტოპია შესაძლებელი იყო, მაგრამ რეალურად მხოლოდ სიცარიელე მივიღეთ. სწორედ ამ ტკივილისა და იმედგაცრუების გავლით ვპოულობთ ჭეშმარიტებას და ეს ჭეშმარიტება მართლმადიდებლობაშია. თუ არ ვცდები, წმინდა ნიკოლოზ სერბმა თქვა, რომ ამერიკა ერთ დღეს წმინდა გახდება, ანუ მართლმადიდებლობით განიწმინდება და ვფიქრობ, ჩვენ ამის დასაწყისს ვხედავთ.
Yeah, as someone who grew up in the concert like churches. მე როგორც ადამიანმა, რომელიც კონცერტის მსგავს ეკლესიებში გაიზარდა, შემიძლია ვთქვა, რომ ყველაფერი იქ ძალიან სწრაფი ტემპით მიმდინარეობს. მაგრამ ამავე დროს სულიერად ძალიან ცარიელია. ბევრი ადამიანი დღეს ცდილობს შეანელოს ეს ტემპი. მართლმადიდებლობა კი ძალიან მშვიდი და ნელი გზაა. მსახურებები ხანგრძლივია. ყველაფერი უფრო ღრმად და სერიოზულად მიმდინარეობს. გონია, რომ ადამიანები სწორედ ამ სტრუქტურას, ამ სიმშვიდეს და უფრო ღრმა, უფრო ძველ სარწმუნოებას ეძებენ. I'm also a convert. ძალიან რთულ დროში ვცხოვრობთ. ახალგაზრდები პასუხებს ეძებენ, როცა სწორ ადგილებში იწყებ ძიებას, საბოლოოდ მართლმადიდებლობას გადააწყდები. იმდენი საფუძველი და მტკიცებულება არსებობს ამისთვის. ეკლესია ხომ მოციქულებისა და თავად იესო ქრისტესგან გადმოგვეცა. ამიტომ თუ ადამიანი ჭეშმარიტ პასუხებს ეძებს, საბოლოოდ მართლმადიდებლობას აუცილებლად მიაგნებს. I think because people thirst for ადამიანები სიმართლეს არიან მოწყურებულნი. მათ სურთ ტრადიციული ეკლესია. სურთ მტკიცე ქრისტიანული სწავლება და დოგმატიკა. როგორ შექმნას ოჯახი, როგორ აღზარდოს შვილები, როგორ გაწიროს საკუთარი თავი, როგორ მიუძღვნას თავისი ცხოვრება ღმერთს. სწორედ ამ ყველაფერს აწყდებიან დღეს ახალგაზრდები, როდესაც მართლმადიდებელ ეკლესიას ეცნობიან. უცნაურია, მაგრამ ამაში გარკვეული როლი კოვიდმაც ითამაშა. ბევრი ადამიანი სახლში იყო გამოკეტილი. ისინი ინტერნეტში ეძებდნენ სხვადასხვა რამეს და ნახულობდნენ ვიდეოებს მართლმადიდებლურ მსახურებებზე, ღვთისმსახურებაზე, ეკლესიის სწავლებაზე. ახალგაზრდა ოჯახები, განსაკუთრებით ბევრი ახალგაზრდა მამაკაცი. მათ მუდმივად ეუბნებიან, რომ სუსტები არიან, რომ ვერაფერს მიაღწევენ, რომ მათი ცხოვრება უმიზნო და უაზროა. ისინი ეკლესიაში პასუხებს პოულობენ. ტურის განმავლობაში სტუდენტებმა მრავალი ქართული ტაძარი და წმინდა ადგილი მოილოცეს. ამბობენ, რომ საქართველოდან მხოლოდ მოგონებებს არ წაიღებენ. მათთვის ეს მოგზაურობა იქნება ერთგვარი სულიერი გამოცდილება, რომლის გაზიარებაც სამშობლოში დაბრუნების შემდეგ გაგრძელდება საკუთარ ოჯახთან, მეგობრებთან და მათი ეკლესიის მრევლის წევრებთან ერთად. დღეს ამაღლების ტაძარში ვიყავით და მართლა ვერც კი ვიტყვი, რამდენი ადამიანი იყო იქ. ტაძარი სავსე იყო. ეს ერთიანობის განცდა, სიყვარული, რასაც ადამიანები ერთმანეთის მიმართ ავლენენ, საოცარია. ძალიან მინდა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც მართლმადიდებლური სარწმუნოება კიდევ უფრო გაიზარდოს, რადგან ამის ნახვა წარმოუდგენლად ჩთამბეჭდავია. აქ რაც დავინახე არის ის, თუ რამდენად ღრმად მორწმუნეები არიან ადამიანები, განსაკუთრებით მოხუცები. ასეთი ერთგულება და სარწმუნოებისადმი თავდადება ცხოვრებაში არასდროს მინახავს. დღეს დილით საღმრთო ლიტურგიაზე ერთი ხანდაზმული ქალბატონის უკან ვიდექი. ის ხატის წინ იდგა და გამუდმებით კოცნიდა ხატს. იმ დროს გავიფიქრე, რა ტკბილი და გულწრფელი ერთგულება. მინდა ეს სულიერი თავდადება მეც წავიღო სახლში ჩემთან ერთად. What I will take home ყველაზე მთავარი, რასაც ამ მოგზაურობიდან წავიღებს საქართველოს სულია. მე ვხედავ ქვეყანას, რომელმაც იცის თავისი ფესვები, თავისი მემკვიდრეობა. ამერიკას ეს ნაკლებად აქვს, რადგან ჩვენ ემიგრანტების ქვეყანა ვართ. ვხედავ ადამიანებს, რომლებიც დროს არ ებრძვიან, ისინი სიყვარულით იღებენ დღეს ისეთად, როგორიც არის. სწორედ ამას ესწრაფოდა ჩემი გული მთელი ცხოვრება. ახლა, როდესაც ამას აქ ვხედავ, ვიცი რომ თან წავიღებ. წავიღებ ჩემს ოჯახთან, ჩემს სამრევლოში, ჩემს ქვეყანაში და ვეტყვი მათ, რომ ჩვენ შეგვიძლია საქართველოს დავემსგავსოთ. აუცილებელი არ არის ვიყოთ ყველაზე მდიდარი ან ყველაზე ძლიერი ქვეყანა მსოფლიოში, რადგან ყველაზე ძლიერი და ყველაზე მდიდარი ქვეყანა ის არის, რომელიც ქრისტეშია, ნამდვილი ძალა სიყვარულშია. გამოუცა ისეთმა უბრალო რამეებმა, როგორიცაა მაგალითად ავტობუსში მგზავრობისას ადამიანების დანახვა, რომლებიც პირჯვარს იწერდნენ და ეს ჩემთვის ძალიან განსაკუთრებული იყო. თითქოს მთელი გარემო გახსენებს ღმერთს და ლოცვას. რასაც მე საქართველოდან თან წავიღებს საქართველოს ხალხის სულია, მათი შინაგანი ძალა და ბრძოლის უნარი. დღეს ამაღლების ტაძარში ჩემს გვერდით ერთი მოხუცი მონაზონი იჯდა. ოდნავ მოხრილი, თითქოს ჩაძინებული ჩანდა. მაგრამ ხვდებოდი, რომ ჩუმად ლოცულობდა. იმ მომენტში ცოტა შემწვა საკუთარი თავის, რადგან მე უკვე დაღლილი ვიყავი და ამდენ ადამიანში ყოფნა მიჭირდა. მისმა მაგალითმა კი ძალა მომცა, რომ მსახურება ბოლომდე გამეგრძელებინა. ერთ ადამიანს შეუძლია მეორისგან ისწავლოს. ამერიკელს შეუძლია ქართველისგან ისწავლოს. ქართველს ამერიკელისგან. მათი ამბავი იგავს იმ ადამიანზე, რომელმაც მინდორში ძვირფასი მარგალიტი იპოვა. ყველაფერი გაყიდა, რათა ის მინდორი ეყიდა და ეს უძვირფასესი მარგალიტი მოეპოვებინა. ამიტომაც ისინი ასეთ მოშურნეობას, ასეთ სულიერ გულმოდგინებას ავლენენ. ფიქრობ, ქართველებსაც ბევრი რამის სწავლა შეუძლიათ ამ ახალი ამერიკული გამოცდილებიდან. ეს შეიძლება გახდეს უდიდესი შთაგონება.
როდესაც ადამიანები დასავლეთში, სადაც ყველაფერი ხელმისაწვდომია, მაინც ირჩევენ ჩვენ უფალ იესო ქრისტეს, მის წმიდა ეკლესიას და მათთვის სწორედ ეს ხდება ყველაზე ძვირფასი და მშვენიერი.